მოგესალმებით ტაბულას ეთერში, ჩვენ ვსაუბრობთ რელიგიაზე, მე ლევან სუთიძე ვარ, გმადლობთ რომ გვიყურებთ. ჯერ კიდევ მე-13 საუკუნეში პაპმა გრეგორი მე-9-მ აკრძალა კათოლიკეთა მონაწილეობა მისივე თქმით სამარცხვინო თაღლითობასა და გაიძვერობაში, რომელსაც დღეს მრავალი წმინდა ცეცხლის გარდამოსვლას უწოდებს. კათოლიკეები თავად ასრულებენ სინათლის რიტუალს სააღდგომო ღვთისმსახურების წინ, თუმცა ცეცხლს ისინი არა სასწაულად, არამედ სიმბოლოდ განიხილავენ. მრავალი მიიჩნევს, რომ კათოლიკეები სიცრუეს ასწავლიან და ცეცხლის რიტუალიც ამას ადასტურებს. თუ ღმერთი მხოლოდ მართლმადიდებლებს ჩუქნის სასწაულს, თეოლოგიური დისკუსიები თითქოს საჭიროც აღარ არის. თითქოს ზეციურმა მამამ თავად მონიშნა, სად არიან მისი შვილები, სად არის მისი სიმართლე და სად არის მისი ერთადერთი ეკლესია. წელს კათოლიკეები სხვა დასავლელ ქრისტიანებთან ერთად აღდგომას 5 აპრილს იზეიმებენ, ხოლო იულიანურ კალენდარზე მყოფი ეკლესიები, მათ შორის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია, ერთი კვირის შემდეგ 12 აპრილს. დღეს ჩვენ აღდგომის დღესასწაულზე, ეგრეთ წოდებულ წმინდა ცეცხლზე მარხვის მნიშვნელობასა და დღესასწაულთან დაკავშირებულ სხვა საკითხებზე სასაუბროთ სტუმრად კათოლიკე მღვდელი ეპისკოპალური ვიკარი გაბრიელე ბრაგანტინი გვყავს. ამასთან სულს გამოვეხმაურო აუტიზმის საერთაშორისო დღეს. აუტიზმი არ არის დაავადება, ის მდგომარეობა. აუტისტური სპექტრის აშლილობა არ არის მემკვიდრეობითი და არც გადამდებია. აუტიზმი არის ნეიროგანვითარებადი დარღვევა, რომელიც ვლინდება კომუნიკაციის პრობლემასა და სოციალური ინტერაქციის პრობლემაში. მსოფლიოში 68 ბავშვიდან ერთი იბადება აუტიზმით. ის რომ იცი ერთი აუტისტი ადამიანის შესახებ არ ნიშნავს, რომ იცი რა არის აუტიზმი. ყოველი აუტისტური სპექტრის მქონე ადამიანი არის განსხვავებული და საჭიროებს ინდივიდუალურ მიდგომებს. აუტიზმის სიმბოლოდ, რომელსაც ახლა ჩემს გულზე ხედავთ, 1963 წლიდან ფერადი ფაზლები ითვლება, როგორც აუტიზმის სპექტრის მქონე ადამიანების ურთიერთგანსხვავებულობისა და მრავალფეროვნების თვალსაჩინო გამოხატულება. მამა, მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის, დიდი მადლობა რომ მოიცალეთ და მობრძანდით ჩვენთან კიდევ ერთხელ. მადლობა თქვენს. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ამ სიტყვას გამოვიყენებ საჭირბოროტო საკითხზე, რომელსაც ქვია წმინდა ცეცხლის გარდამოსვლა და არა მხოლოდ აღდგომის დღესასწაული. მოდით ასე ვთქვათ, საქართველოში მრავალს ჯერა, რომ კონკრეტულ დღეს, კერძოდ დიდ შაბათს, იერუსალიმის აღდგომის ტაძარში მართლმადიდებელი პატრიარქის ლოცვას გარდამოჰყავს ცეცხლი. ისინი ამბობენ, რომ აი ამ გარდამოსვლით დასტურდება ის, რომ მართლმადიდებლობა არის ერთადერთი და ჭეშმარიტი. იქ არიან სომეხი ღვთისმსახურები, სომეხთა სამოციქულო ეკლესიის წარმომადგენლებიც, თუმცა მართლმადიდებლების ნაწილი ამბობს, რომ მათ აქვთ ამ რიტუალში მეორე ხარისხოვანი როლი და შესაბამისად ისინი არ მიიღებენ. ისინი იღებენ ცეცხლს მართლმადიდებელი პატრიარქის მხრიდან. მოდით ასე ვთქვათ, ჩვენ ვიცით კათოლიკე ეკლესიის პოზიცია ის ამას არ აღიარებს და კითხვაც ძალიან ბუნებრივად ჩნდება, რატო? იმიტომ რომ ჩვენთვის ეს ფაქტი არის უბრალო ნიშანი, ან შეიძლება ვთქვა რომ მნიშვნელოვანი ნიშანი სააღდგომო ლიტურგიისათვის, მაგრამ იმდენი მნიშვნელობა არ აქვს ისეთი რომ მთელი რწმენა დაფუძნებული არის ამაზე. რატო? იმიტომ რომ სახარებაში არსად არ არის ლაპარაკი ამაზე. მაგალითად, მე როდესაც დღეს ლაპარაკი არის ამაზე, როგორც ის ნიშანი რისაფუძველზე ერთი ეკლესია ნამდვილი არის და მეორე ნამდვილი არ არის, მგონი რომ ძალიან კარგი არ არის, ვინაიდან თუ ეკლესია ნამდვილი არის, სხვა ნიშნებით უნდა ეძო თავისი სიმართლეს, მაგალითად და მე თუ ეს ნიშანი არის ზუსტად როგორც გაკოპის ნიშანი ეკლესიის შორის, აგრეთვე ამ ლაპარაკის მომენტში ძალიან არასწორი, ვინაიდან ესაც ნიშნავს, რომ მართლაც პერიში არ არის, რა ქვია, მოტანილი ის, რაც უნდა იყოს, ესე იგი ქრისტეს რწმენა, ქრისტეს სადმის რწმენა, მაგრამ სხვა ნიშანი, რომელიც არის უბრალო ადამიანური ტრადიცია. რითი მტკიცდება, რომ ეს არის უბრალო ადამიანური ტრადიცია და არა სასწაული? როგორ ფიქრობთ, რატომ მიიჩნევს ამდენი ადამიანი, რომ ეს არის სასწაული? თვითონ ისტორიიდან ასე ჩანს, ვინაიდან იყო მომენტები, რომ ეს როდესაც დაიწყო, მაგალითად არის თუ ზუსტად მახსოვს, არის იპოლიტე სამოციქულო ტრადიციაში, რომელიც არის ერთ-ერთი ნაშრომი მესამე საუკუნიდან, როდესაც ლაპარაკი არის
ცეცხლის კურთხებაზე და ალბათ ეს არის პირველი დოკუმენტი, სადაც ლაპარაკი არის საღდგომო ცეცხლზე ან ნათელზე. ვინაიდან მთელი ნაშრომი ლაპარაკობს იმ რიტუალზე, რაც ხდებოდა ზუსტად არდგომის პერიოდში, მაგალითად. მაგრამ არ არის ნახსენები სასწაული. სასწაული არა, კი არის შეიძლება თქვა რომ არის წმიდა ნიშანი, იმიტომ რომ იკურთხება, იმიტომ რომ აქვს თავისი მნიშვნელოვანი დათვირთვა, ან არის კი, მაგრამ როგორც სასწაული საიდან ჩანს, თვითონ იესო ქრისტე არ გითხრა რომ მე როდეს აღდგებით, მოგცენ ცეცხლი, ან როგორც ნიშანი რომ მე ცოცხალი ვარ და მდგარი ვარ, რა ქვია, ნახეთ თუ ჩემს საფლავზე იქნება, რა ქვია, გარდამოსული ცეცხლი ან არა კი. მგონია რომ ეს მაშინ ჩვენ აგრეთვე როგორც კათოლიკური ეკლესია ამ კუთხით, ამ გზით შეიძლება თქვა რომ მართლაც ჩვენთან ხდება მხოლოდ ევქარისტიული სასწაულები, მაგალითად, როდესაც ის პური, ნაკურთხი პური, მართლაც იქ გახდება როგორც სხეული, როგორც ხორცი, მაგალითად, იმდენი სასწაული არის, მაგალითად, დასავლური ისტორიაში, მაშინ ეს რაც ჩვენ შეგიძლიათ თქვა რომ რადგანაც აღმოსავლური ტრადიციაში ასეთი სასწაული არ არსებობს, მაშინ ჩვენ ვართ ნამდვილი ეკლესია, იმიტომ რომ მხოლოდ ჩვენი ევქარისტიული აღვლენა ნამდვილი არის, მაშინ მაგრამ თუ ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ ამ ფორმით, მგონია რომ სულ ჯგუფში ვიქნებით, ეს არ არის კარგი. სასწაული არ დაიღება, ხო, არც ერთ. რა თქმა უნდა, და განსაკუთრებულად სასწაული როდის ხდება, მაგალითად, დასავლეთში, როდესაც იქ არის მცირე რწმენა, როდესაც არის სუსტი რწმენა, როდესაც ჭირდება განსაკუთრებული დასტურების მომენტი, მაშინ თუ ამდენი ყურადღება არის ამ ცეცხლზე, ნიშნა რომ მართლაც ის რწმენა ძალიან სუსტი, როდესაც პირიქით ლაპარაკობენ რომ ჩვენი რწმენა არის ყველაზე უფრო ძლიერი და ყველაზე უფრო ნამდვილი. მგონია რომ ჩვენ უნდა ვეძიოთ სხვა ნიშნები, რომ ვილაპარაკოთ ჩვენი რწმენაზე და რომ იესო ქრისტე ცოცხალი არის ჩვენ შორის, ვინაიდან ეს არის მთავარი მომენტი, რომ რწმენით დავასრულოთ ეს ფაქტი. თქვენ როგორ ფიქრობთ, ნამდვილია თუ არა ეს ცეცხლის გარდამოსვლა? ჩემი აზრი არა. მე ამაზე მქონდა ბევრი სხვა რამოდენიმეჯერ მქონდა აგრეთვე კამათი ჯგუფი ამაზე და მართლაც რამოდენიმე პიროვნები ამ საუბრის გამო, რა ქვია, ცოტა გაბრაზდნენ ჩემთან, მაგრამ განსაკუთრებულად როდესაც რა არგუმენტები გქონდა? კი, მაგალითად მეც ქრისტიანი ვარ და მეც ჩემთვის ქრისტე არის მთავარი. და როდესაც ლაპარაკობენ ქრისტეზე ამნაირად, თვითონ როგორც მაგიური მომენტი, მე მჯერა რომ ეს არის აგრეთვე შეურაცხყოფა ქრისტიანული რწმენისათვის, ჩემ ქრისტეს მიმართ, თითქმის რომ ქრისტე გჭირდება ასეთი რაღაცა, მაშინ ქრისტე ჯვარი რა მნიშვნელობა აქვს? ის царელი საფლავი რას ნიშნავს დღეისათვის? ის ევქარისტია, რომელიც ის ნათლობა, თითქმის ჩანს რომ ეს არის როგორც მერვე საიდუმლოება, როდესაც ჩვენ ვიცი რომ ეკლესიაში არსებობს მხოლოდ 7 საიდუმლოება. და არა, ჩანს რომ ეს არის პირველი საიდუმლოება, სადაც წერია ასეთი ფაქტი. მაშინ კი, როდესაც ეკლესია აჩენს ამდენი ყურადღება, ნიშნა რომ იმ მომენტში ნელა უკვე დაკარგული აქვს ის რაც მთავარი არის. თქვენ ფიქრობთ რომ ეს ახარებისეული მომენტი, რომ მემრუს შემოდგმა ეწებს სასწაულს, აქ მიესადაგება? შეიძლება კი, მართალია. ეს პირველი არგუმენტი, თქვათ, რაც თქვენ ბრძანეთ, რომ სასწაულის ძიება და რომ გარეგან სასწაულს გულისხმობ, ხო? და არა ისეთ სასწაულს, როგორც არის ბავშვის დაბადება ან ევქარისტია, როგორც ახსენეთ, ხო? ერთგვარ ფოკუსს, ასე რომ ვთქვათ, ხო? მაგრამ სხვა რა არგუმენტები გაქვთ? სხვა არგუმენტები მაქვს, რომ თვითონ ისტორიიდან იქ მომენტები, როდესაც არც ერთი არავითარი ყურადღება იყოს ამ ფაქტის მიმართ. კი, მაგალითად არის ის დღიური ეჯერის მიმლოცველობის დღიური, სადაც იქ ლაპარაკი არის იმ ცეცხლზე, იმ სინათლეზე, რომელიც იკურთხება იქ ქრისტეს საფლავზე. როგორც ტრადიცია და მგონია რომ კარგი არის, ვინაიდან ეს ტრადიცია ზუსტად ქრისტეს საფლავიდან გაგრძელდა მთელ ქრისტიანული სამყაროში. მაგრამ ნელ-ნელა ზოგჯერ ეს მიიღო სხვადასხვა ნიშნულობა, განსაკუთრებულად ისლამური
რა ქვია ტრადიციის წინამდებო, როდესაც დაიწყო ლაპარაკი, რომელიც არის ყველაზე ძლიერი რელიგია არის ქრისტიანული რელიგია ან ისლამური რელიგია. და იმ დროს იერუსალიმში სწორედ მუსლიმები. მე კი რა თქმა უნდა ეს იყო როგორც პოლემიკური მომენტი, როგორც აპოლოგეტური მომენტი, მაგრამ თავდაცვითიც არა? კი თავისი დაცვის მომენტი, კი მაგრამ აი ღმერთი ჩვენს მხარეს, ანუ შეგვეხებით. კი. მარტო შეიძლება რომ იქ უკვე სასწაული არის, როდესაც რთული მომენტებში მაინც ხალხი იკრიბება იქ, სადაც ქრისტე მოხვდა და აღსდგა. არის ხალხი, რომელიც შორიდან მიდის პატივისცემით, თაყვანისცემით, თავისი მთელი დიდი სიყვარულით. ეს უკვე არ არის საკმარისი ნიშანი, სასწაული, რომ ვაღიარო, რომ იქ რაღაცა მოხდა და იმ ხალხისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი. რატომ ჩვენ უნდა ვეძიოთ სხვა რაღაცა და ზუსტად ამ ნიშანით ჩვენ უნდა, რა ქვია, მეორე პლანზე გადავითანო ის ეკლესიები, სხვა ხალხი, სხვა ერი, რომელიც რა ქვია, სხვა ტრადიციით აღნიშნავენ ეს ქრისტიანული რწმენა. მაშინ მგონია რომ თუ ნიშანი არის ეკლესიებში, ეს უნდა იყოს გაერთიანების მომენტი და არა განშორების მომენტი. პეტრე როდესაც მივიდა საფლავთან და იქ დაინახა რომ ის საფლავი ძლიერი, დაბრუნდა იქ სადაც მოციქულები იყვნენ და უთხრა ქრისტე აღდგა და არ უთხრა ოკეი მე ვარ ყველაზე უკეთესი, იმიტომ რომ მე პირველად ვნახე და თქვენ არაფერი არ ხართ. ასეთი გამოყენების მომენტი ამ ნიშანით მგონია რომ არ არის მართლაც კარგი ფაქტი არის აგრეთვე არიან მართლმადიდებლური ეკლესიები, რომელიც არ აძლევენ იმდენი ყურადღება, რაც მაგალითად საქართველოში ან სხვა ქვეყნებში აძლევენ. კი, იერუსალიმის საპატრიარქოს წარმომადგენლები ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ ძალიან ხშირად რა, კერძო საუბრებში ერთხელ საჯაროდაც კი ითქვა იმისგან, ვინც ეს ცეცხლი მიიღო, ხო? რომ იცით რა, ეს ტრადიცია, ეს ტყუილი, წმინდა ტყუილი არსებობს, ჩვენ მას ვინახავთ ამ ტყუილს, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ხალხი დაბრკოლდება, იმიტომ რომ ამდენი ხანი იარსება, ხო? შეიქმნა რაღაცისთვის, თავდაცვისთვის შეიქმნა სხვადასხვა აი სამეხთა სამოციქულო ეკლესია მაგალითად ამბობს ასეთ რამეს, რომ კი, აქ ხდებოდა სხვადასხვა დროს სასწაულები, მაგრამ არა ეს რა ქვია, ყოველწლიურად. და ეს ტრადიცია ჩვენ მოფიქრებულ, ხო? ანუ მართლმადიდებლების მხრიდან მოვიგონეთ იმისთვის, რომ უბრალოდ მუსლიმებისთვის გვეთქვა არ შეგვეხოთ და შემდეგ ამის შეცვლა გახდა შეუძლებელი, იმიტომ რომ თქვენ მართალი ბრძანეთ, ხო? ვიღაც ადამიანთა ძალიან დიდი ჯგუფი იმას თუ რატომ სწამს, აფუძნებს არა იმაზე, რომ მან გაიაზრა ქრისტეს რწმენა, შეისწავლა სახარება და ასე ვთქვათ, რაღაც რეფლექსიის გზით მივიდა იმ რწმენამდე, რომელიც აქვს. არა, აი ამ ნიშნის გამო მას სწამს. ისინი ამბობენ, რომ ჩვენ რო ახლა ვთქვათ, რომ ეს ასე არ არის, მრავალი ადამიანი დაკარგავს რწმენას. კი, ფაქტურა უბრალოდ არის, რომ ვწამდეთ, რომ ეს ჩამოდის ცეცხლი, რომ გწამდე რომ იქ სადაც ძლიერი საფლავი არის, იქ მართლაც იესო ქრისტე დასვენებული იყო მისი სიკვდილის შემდეგ და იქ მესამე დღეს ის საფლავი ძლიერი იყო და ჩვენი რწმენა ძალიან საინტერესო არის, იმიტომ რომ ჩანს რომ სიცარიელეში არის დაფუძნებული, ვინაიდან საკითხი არის ჩვენ გწამთ, იმიტომ რომ ის იმ საფლავში ვიმე დამარხული იყო და მე დღეს არ არის, ან იმიტომ რომ ჩვენ გწამთ, იმიტომ რომ იქ არავინ არასდროს არ იყო დასაფლავებული. ეს არის უფრო საინტერესო მაშინ, მაგრამ როდესაც ჩვენ ვიწყებთ ამაზე ლაპარაკის საუბარი, ვიცი, უფრო ადვილი თქვა რომ ოკეი და ველოდოთ ის ცეცხლი, რომელიც უნდა ჩამოვიდეს, მაგრამ თან ჩვენ ამას ვერ ვხედავთ. კი, მე ვნახეთ რამოდენიმე კადრები YouTube-ში არის ბევრი, მაგრამ მე ვერ ამოვეკი არის, მე ვერ ნახე საიდან. კი ბატონო, ჩვენ ამაზე ვაპირებთ მთელი გადაცემა მივუძღვნათ, ავხსნათ ის დეტალები, ხო? როგორ ხდება ეს ყველაფერი? როგორ აკეთებს იერუსალიმის საპატრიარქო ისე, რომ თან არც უარყოს, რომ ეს ასწაულია და თან არც დაადასტუროს
მნიშვნელოვნად გასათვალისწინებელია ის ფაქტი, რომ იერუსალიმის საპატრიარქო არ ადასტურებს, რომ ეს სასწაულია, მას სულ უფრო ხშირად მოიხსენიებენ ცეცხლის ტრადიციად, ანუ იმ ტრადიციად, რა ტრადიციადაც ქცეულია ეს დასავლეთში, ხო? ჩვენ გვინახავს პაპი, როგორ ანთებს ცეცხლს, ცეცხლიდან სანთელს, შემდეგ ეს სანთელი შეწყვეს, ლიტურგიული ტრადიციაა, ხო? სამჯერ ჩერდება და ნათელი ქრისტესი წარმოითქმის, ხო? ამ დროს და შემდეგ ამას მოსდევს დასავლეთში სააღდგომო პრეკონია. მაგრამ აი ამ ტრადიციის ქვეშ ანუ რისი თქმა მსურს, ხო, თქვენი პოზიცია როგორია? ეს ტრადიცია არის ერთგვარი კეთილი ტყუილი თუ ბოროტი ტყუილი? აზარალებს ეს ტყუილი? ქმნის თუ არა, ძალიან მარტივად რა ვთქვათ, ხო? რა არის ერესი? ერესი არის ის, რაც რწმენას ამახინჯებს, ხო? არის თუ არა ეს თქვენი გადმოსახედიდან ერეტიკული ნიშნების მქონე? საერთოდ ერესია უნდა იყოს რა ქვია აღიარებული თვითონ საეკლესიო კრებისგან კი, მაგრამ მე შემიძლია თქვა ჩემი უბრალო აზრი ამაზე, ჩემი დამოკიდებულება ასეთი არის კი. მაგრამ როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენი რწმენა, რა ქვია, ძლიერდება ამის გამო, კი მგონია რომ ჩვენ უნდა ვეძიოთ სხვა საფუძველი, ვინაიდან კი როგორც 70 წლის განმავლობაში მაგალითად რა ქვია ჩვენი ქრისტიანული რწმენა და აღმოსავლეთში ან ეხლა მაგალითად დასავლეთში ქრისტიანული რწმენა დასუსტდება ან დასუსტებული იყო შეიძლება თქვა ზუსტად ამ მცირე ტრადიციების გამო. მაშინ თუ ჩვენ უნდა ვიფიქროთ მომავალზე და თუ ჩვენ მართლაც ვხედავ როგორ არის დღევანდელი სიტუაცია, მგონია რომ მართლა როგორც ეკლესიები, როგორც იერარქიები უნდა იფიქროს სულ სხვანაირად კი მაშინ. რომ რაც უფრო დიდხანს გასტანს ეს ტყუილი, შესაძლოა უფრო მწარე იყოს დაცემა და უფრო მეტად დაცარიელდეს დაცემა. ეხლა მე უფლება არ მაქვს თქვა რომ ტყუილი ან ერესია კი. მე ვამბობ რომ ეს ჩემი აზრი ეს არ არის სწორი. მართლა ვინაიდან კი სახარებაში თუ ჩვენი რწმენა და ფუძემდებელი არის სახარებაში და პირველი საუკუნის ტრადიციებში იქ არსად არ არის ნახსენებული ასეთი ფაქტი. მაშინ ჩვენ უნდა ვაღიაროთ რომ ზოგიერთი პერიოდისათვის აუცილებელი იყო ამ საჭირო იყო ასეთი ლაპარაკი. კი. დღეს მგონია რომ არ არის დღეს უკვე სხვა რომ მგონია რომ აგრეთვე ხალხი როდესაც იფიქრებს და ამაზე სერიოზულად უფრო ღრმად მგონია რომ უნდა თქვა მე მჭირდება სხვა ნიშანი ჩემი რწმენისათვის. თუ მართლა მე მინდა რომ გავაძლიერო ჩემი რწმენა, თუ მე ქრისტიანი ვარ და ვამბობ რომ ქრისტე მოხდა აღდგა ჩემთვის, მაშინ ეს ჩემთვის უკვე საკამარისი არის ამ რჩირდებაში თქვა რომ მე მინდა გესაუბროთ ახლა სხვა სასწაულზე, ხო? სასწაულზე, რომელზეც დგას ქრისტიანული რწმენა, სასწაულზე, რომელზეც ამბობენ რომ ის მოხდა და პავლე მოციქულის სიტყვებით თუ ის არ მომხდარა ფუჭია ჩვენი რწმენა და ფუჭია ჩვენი ქადაგება, ხო? ასე ამბობს პავლეს ეს განსაზღვრება, რომ თუ ქრისტე არ აღმდგარა, ხო? თუ ქრისტე მოკვდა, მაგრამ ის ისევ მოკვდა და თუ ის ჯარისკაცები მართლები არიან და მართლა მოიპარეს, ხო? ებრაელებს ჯარისკაცებმა, მისმა მოციქულებმა და წაიღეს და გადამალეს იმისთვის, რომ ხალხისთვის ეთქვა აღდგა. მაშინ ფუჭია თქვენი რწმენაც, ფუჭია ის, რომ თქვენ გმოსავთ ახლა ქრისტეს სამოსი, ხო? გლოვიარობის სიმბოლო, რაც არის ეს ანაფორა, ხო? გლოვის და ამ ქვეყნიურობასთან განცილების მომენტი, ეს შავი ფერი, ხო? რატომ დაცარიელდა? იყო როგორ გწამთ, ხო? როგორც კათოლიკეს, როგორც ქრისტიანს, როგორც უძველესი ქრისტიანული ეკლესიის წარმომადგენელს, როგორ გწამთ, რომ იქ საფლავი მართლაც დაცარიელდა, რომ გარდაცვლილი ადამიანი, ჯვარზე სახალხოდ მოკლული ადამიანი აღდგა. კი, ეს ხომ იყო სასწაულის ნიშანი? აქ არის კი მართალია ის დიდი სასწაული ან შეიძლება თქვა რომ ის დიდი ნიშანი რომ იქ რაღაცა მოხდა რომელიც რა ქვია ეს არის მომენტი როდესაც თვითონ ღმერთი თავისი ძალით ღმერთმა გაიარა იმ ადგილზე და საინტერესო არის რომ
როგორც წერია იქ იოანეს სახარებაში განსაკუთრებულად როდესაც ლაპარაკი არის იმ სუდარაზე და იმ თილოებზე რომელიც თითქმის ის თილოები გაცარიელდა ესე იგი შიგნით იქო ვიმე დამარხული და როგორც იქო ის თილოები დარჩნენ მაგრამ სხეულის გარეშე შეიძლება როდესაც შევიდა იქ წერია რომ პეტრე შევიდა მერე იოანე შევიდა და დაინახა იქ სადაც იესო ქრისტე ადგილი იყო და დაინახა ის სუდარა როგორ იყო გაიგო იმ მომენტში რომ იქ მართლაც რაღაცა მოხდა ვინაიდან ჩანს რომ არავინ იქ გადმოვიდა რა ქვია გახსნა სუდარა და თითქმის როგორც ლოგინიდან რა ქვია წამოაყენა ან აღდგა იქ ჩანს რომ ვიმე თითქმის როგორც იმ სუდარიდან ამოვიდა თვითონ სუმარი და სუდარი რა ქვია დარჩა იმ პოზიციაში რაც იყო მაშინ ეს არის უკვე ნიშანი რომ რაღაცა იქ მოხდა განსაკუთრებულად უცნაურად და ამისათვის თვითონ იქ წერია დაინახა და ირწმუნა იქნებ მათი მოწმობა ტყუილია შეიძლება კი ერწმენა მაგრამ მგონია რომ მე ჟურნალისტი ვარ მამა სწორად გამიგეთ მე ვიცი რას ნიშნავს სანდო წყარო რატომ უნდა ვენდოთ ამ ადამიანებს ისინი არ ყოფილან გამორჩეული ნიჭით ტალანტით კითხვით ისინი არ ყოფილან განათლებული კლასის წარმომადგენლები ისინი იყვნენ მეთევზეები ხო მეთევზეები კი ზოგიერთი მეთევზეები იყვნენ არა ყველა არა ხო ყველა არის აგრეთვე იყვნენ ლუკა ან რა ქვია ან იოანე ალბათ კი იყო განათლებული პიროვნება მაგალითად ან კი იაკობი ან კი რატომ არის ეს სანდო სწორად გამიგეთ ჩვენ ცხოვრობთ 21 საუკუნეში ჩვენ აგერ სულ ახლახანს iPhone 6 გამოვიდა ხო და ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში smartphone-ების ქვეყანაში სადაც ჩვენ შეგვიძლია ახლა მე და თქვენ ვისაუბროთ და მრავალმა ადამიანმა ეს ნახოს ჩვენგან ძალიან დაშორებულმა ადამიანებმა ხო მათ შორის ეს ნახოს ინტერნეტში ტელევიზიით ჩვენ მრავალი სასწაული ვნახეთ და ავხსენით ჩვენ დავიმორჩილეთ ფიზიკისა და ქიმიის კანონები და მათ ვიყენებთ შესანიშნავად არა ამ მომენტში გწამდეს სწორად გამიგეთ ბევრ ადამიანს აქვს ეს კითხვა და მე ბოლო პერიოდში ძალიან მინდა ამ კითხვას უპასუხოთ იმიტომ რომ ეს კრიზისი უკვე დადგა კრიზისი როცა საკმარისი აღარ არის რომ შენ დაიბადე რაღაც რელიგიის შვილად და შენ უნდა გაიზარდო ამ რელიგიის შვილად და არ დასვა კითხვები ეს კითხვები ბუნებრივად ჩნდება და მე მინდა ამ ეთერიდან ისმოდეს მრავალი პასუხი ხო ისინი სვამენ ერთ კითხვას ჩვენ გვაქვს რაღაც წიგნი ან წიგნები გვაქვს სახარება, ხო? და იქ წერია ძალიან ბევრი რამ. რატომ არის ის მართალი? საიდან ვიცით რომ ის არის მართალი? ჩვენ ვიცით, ჩვენ ვერ თანხდებით რაღაც მოვლენებზე, ხო? დღემდე საქართველოში არსებობს პრობლემა, რომ ჩვენ ვერ ვითვლით რამდენი ადამიანი მივიდა მიტინგზე. ჩვენ გვაქვს კამერები, მაგრამ ერთი ამას ამბობს, რამდენი ადამიანი მივიდა და მეორე ამბობს იმას, ხო? ერთი ამბობს 50000, მეორე ამბობს 7000. ჩვენ ამაზე ხშირად ვერ თანხმდებით საერთოდ. ჩვენ ამაზე ვერ თანხდებით და მით უმეტეს როგორი რთულია, როცა იქ სადაც კამერები არ იყო, იქ სადაც არ იყო ფოტოგრაფია, იქ სადაც არ იყო ჩაწერის შესაძლებლობა. რატომ არის სანდო ის რომ იესო ნაზარეველი კაცი, ებრაელი კაცი ერთხელ სახალხოდ მოკლული, ის გარდაიცვალა, ხო? სახალხოდ. სული დალია სახალხოდ. ის აღდგა. როგორ გწამთ ამის? თქვენ პირადი გამოცდილება მაინტერესებს. ბეჯერ მე ვამბობ რომ ის ქრისტე რომელიც რა ქვია გახდა ადამიანი, ის ღვთისმსახურება რომელიც გახდა ადამიანი და მერე იქადაგა მოხდა, უკვე მისი ცხოვრების მოვლენები ის როგორც იცხოვრა უკვე კითხვის ნიშანი არის ადამიანისთვის, რატომ ასე იცხოვრა, რატომ ასე იქადაგა, რატომ მერე მიიღო ასეთი სიკვდილი, როდესაც
შეეძლო რომ მართლაც არ მომკვდარიყო ასე როგორც შეიძლება როგორც ნებისმიერ სხვა ადამიანი თავისი ლოგინში კარგად ალამაზად დაანთავროთ თავისი დღები რატომ ასე არ მოხდა მაგალითად იესო ქრისტე მაშინ უკვე თავისი ცხოვრება არის დიდი კითხვის ნიშანი ადამიანისთვის მაშინ აღდგომა მისი აღდგომა შეიძლება თქვა რომ არის როგორც პასუხი ამ ცხოვრებისნაირად მგონია რომ თუ იესო ქრისტე ეცხოვრა სულ სხვანაირად რაც ეცხოვრა მაშინ მისი აღდგომა არ იქნებოდა მართლა შეუსაბამებელი იქნებოდა იმ ცხოვრებასთან შედარებით მაშინ რადგან ქრისტე ასე იცხოვრა მაშინ მისი სიკვდილი და მისი აღდგომა ასე უნდა ყოფილიყო მაშინ რატომ მე მრცამს რომ ქრისტე აღდგა მკვდრეთით იმიტომ რომ მოხდა ასე ამდენი იტანჯვა იმდენი მისი გადაგებას და მისი ცხოვრებას შორის განსხვავება არ არის მაშინ როგორც იცხოვრა ასე გარდაიცვალა და როგორც მაშინ გარდაიცვალა ეს მართლაც დარჩებოდა თუ არ დგომა არ იქნებოდა როგორც ყველაზე უფრო დიდი შეკითხვა დღეისათვის მართლაც ადამიანი რომელიც ასე ეცხოვრა ასეთი სიკვდილი და სიკვდილის შემდეგ ასეთი უფსკრული უნდა დარჩებოდეს არც ერთი პასუხი უნდა ყოფილიყო არც საზოგადოებიდან თუ გინდათ არც რელიგიიდან არც ღმერთიდან უნდა ყოფილიყო მაშინ მართლაც თუ აღმდაგარიყო ის შეკითხვა პასუხის გარეშე უფრო გაუგებარი იქნებოდა ჩემი აზრით. მაშინ ქრისტე აღდგა ღმერთის შეიძლება თქვა რომ იმიტომ რომ იყო ღმერთის ინიციატივი და ეს არ იყო ადამიანის მოქმედებას ამ პასუხი მართლაც ღმერთი რომელიც ჯვრის დროს შეიძლება თქვა რომ ჩანს რომ მოუქმედელი იყო არაფერს არ აკეთება თვითონ უკურებდა ლამა ძეს აფურთხებენ აკინებენ ჩანს რომ იმ მომენტში ღმერთი პასიურობს მაშინ თუ ამდენი პასიურობა იქნება აგრეთვე მისი სიკვდილის შემდეგ მართლაც მაგრამ აქ ჩანს რომ ღმერთი პასიური არ არის ამ ფაქტის წინაშე. მაშინ ეს არის როგორც პირველი ნიშანი რომ ღმერთი რა ქვია მართლაც არ პასიურობს, როდესაც არის ადამიანი რომელიც ცხოვრობს ამნაირად. მაშინ თუ იესო ქრისტე ცხოვრობდა ახალი ცხოვრებისათვის არა იმ ფიზიკური ცხოვრებისათვის ან იმ დროინდელი ცხოვრებისათვის რომელიც რა ქვია ასე პატარა ასე ვიწრო იყო მაშინ მართლაც ის პასუხი ღმერთისაგან უნდა ყოფილიყო უფრო განსხვავებული, უფრო დიდი, უფრო ძლიერი. მაშინ აღდგომა ამოწმებს რომ ის რაც ქრისტე გადაგებდა, ის რაც ქრისტე აკეთებდა თავის ცხოვრებაში ნამდვილი იყო არა როგორც რა ქვია 2 და 2 4-ია მაგრამ იმიტომ რომ კი იესო ქრისტეს თხოვნა ღმერთის მიმართ ისეთი ძლიერი იყო რომ მართლა ღმერთს არ შეეძლო რომ დარჩებოდეს ასე უმოქმედო კი მაშინ ის სამარხი ძარიელი არის მართლა იმიტომ რომ იქ ნიშნა რომ ვინმე გაიარა იქედან და შეიცვალა მთლიანად ის რა შეცვალა ამ მოვლენამ ხო მოდი წარმოვიდგინოთ ხო თუნდაც აი აქ ახლა ხო ძალიან ეგზისტენციალური მომენტია ხო ჩვენ აი ამ ყოფით ცხოვრებაში რუტინაში გართულები ხშირად ვერ აღვიქვავთ საკუთარ არსებობას ეგზისტენციას ხო გარშემო მყოფებს გარემომცველ სამყაროს ვინ ვართ ხო ამ ვინ ვართ ამ კითხვის დასმის დროს ზოგჯერ შიშიც ზდევს ხოლმე ხო ამ კითხვას თავს როცა საკუთარი თავის განცდა იმდენად ძლიერია რომ შენ გეშინია საკუთარი თავის ხანდახან არა და ჩვენ თუ დავუშვებთ აი ამ
მომენტში რომ სამყარო უპატრონო კი არ არის, ჩვენ კი არ ვარქმევთ სახელებს ყველაფერს, რომ მას უკვე ქვია სახელი, რომ ღმერთმა უკვე დაარქვა ყველაფერს თავისი სახელი, იმიტომ რომ ის მისი შემოქმედებაა, ხო, მეც მისი შემოქმედება ვარ. მაშინ აღდგომის მომენტი ეს არის გამოუგნებელი მომენტია რა. ღმერთი გახდა ადამიანი, შემდეგ ის მოკვდა და აღდგა. რა შეცვალა ამ აღდგომამ ჩემთვის, ხო? იმიტომ რომ აღდგომამდე ისტორია იყო სხვაგვარი. აღდგომის შემდეგ ისტორია არის სხვაგვარი. დიახ. რა შეცვალა ამ ყველაფერმა ჩვენთვის? რას ნიშნავს აღდგომა ჩემთვის? რა შანსი მომეცა მე? ეს შანსია? კი, დიდი შანსი არის. ჩვენთვის არის ის შანსი, რომ მართლა მე შემიძლია ავარჩიოთ ვისთან შემიძლია რომ ვიქოთ. შემიძლია რომ ვიქოთ ქრისტესთან ან არა. ან შემიძლია რომ დავიჯეროთ რომ ის ცხოვრება, ის სიცოცხლე, რომელიც ეხლა ქრისტე აქვს, მეც მექნება და უკვე მაქვს ის მარადიული ცხოვრება უკვე ჩემში არის, ვინაიდან უკვე ქრისტე ჩემშია და მე ქრისტეში, მაშინ ჩემი ცხოვრება უკვე მიდის იმ მომავალისკენ, რომელიც მართლა ქრისტესათვის უკვე მომავალი არის, უკვე რეალობა არის კი. მაშინ ის ესქატოლოგიური ლაპარაკი, როდესაც ჩვენ ველოდები რაღაცა სულ ბოლოს, უკვე დაწყებული არის. ესქატოლოგია მეორედ მოსვლა, ხო? კი, უკვე აქ დაწყებული. მაშინ თუ იმ საფლავში ქრისტეს სხეული ამგვარი იქნებოდა, მართლაც არაფერი ახალი არ იქნებოდა. კი, ვიფიქრობ მართლა თუ ვატიკანის მეორე კრების დროს ამბობდნენ რომ ასე პატარა ხუმრობით რომ იცით რომ იერუსალიმში იპოვეთ ერთი საფლავში სადაც იყო გვამი და იქ დაწერილი იყო იესო. კი თუმცა როგორც ნიშანი რომ მართლაც ჩვენ ყოველთვის როდესაც ვლაპარაკობთ ჩვენი სარწმუნოება ჩვენი რწმენაზე უნდა ვეძიოთ ყოველთვის თითქმის როგორც ახალი რაღაცა. ის ცარიელი არის როგორც მოწოდება, რომ ადამიანმა უნდა ეძიოთ, რატომ ეძიეთ რა ქვია, მკვდრებს შორის ის, რომელიც ცოცხალი არის. მაშინ თუ ჩვენ ვეძიებთ კიდევ ის რაც ახალი უნდა იყოს იმ ძველ ფორმებში, იმ ძველ საზოგადოებაში, რაც არის იმ ძველ ფიქრებში, მართლაც რა არის ახალი? ახალი არის მართლაც ის ქრისტე, რომელიც მკვდარი არ არის, ცოცხალი არის. ხვდებით, ქრისტიანისთვის ეს არის განსაკუთრებული მომენტი, ხო? ჩემი ცხოვრების ადრეულ წლებში, ხო? იმიტომ რომ რელიგიაზე მე ვფიქრობ, რომ ფორმულებით საუბარი შეუძლებელია. მე ვეწინააღმდეგები იმ აზრს, რომ ქრისტიანობის ბოლომდე ან რომელიმე სხვა რელიგიის გაგება შეუძლია მათ, ვისაც ის არ განუცდიათ, ხო? ვისაც მისი რწმენა არ ქონიათ. ეს არის ძალიან დიდი მომენტი, ხო? შენ ყავს პატრონი, ნამდვილი პატრონი, რომელსაც აქვს ყოვლის შემძლეობა. შენ არ ხარ მარტო, ხო? ეს ეგზისტენციალური კრიზისი, სადაც ყველას გვეშინია დავრჩეთ მარტოდ, გადალახულია ამ ქრისტეში, ხო? შენ არ ხარ მარტო და ეს ადამიანი, ეს კაცი არის არა ისეთი ძალაუფლების მქონე, როგორცაც ჩვენ ვიცნობთ, ხო? ვიცნობთ ჩვენს ყოფიერ ცხოვრებაში, ვიცნობთ არმიითა და პოლიციით, ხო? არა რომელიღაც ხელისუფალი, არამედ სიყვარულის მამა. მას უყვარხარ. მას უყვარხარ მიუხედავად იმისა, ხარ მისიანი თუ არ ხარ მისიანი. და ამ აღდგომაში, როცა მე განსაკუთრებით ბავშვობაში, ხო, ვისმენდი წირვას და მე მეუბნებოდნენ რომ ვიღაც აღდგა, რომ ეს დამცირებული კაცი, საქვეყნოდ მოკლული კაცი, რომელსაც ახლა ამოჭრიან ამას YouTube-ზე და ამბობენ რომ მე ადამიანს უწოდება, მაგრამ შევახსენებ ყველგანს რომ ქალკედონის დოგმატის მიხედვით ის სრული კაცი იყო, ისევე როგორც იყო სრული ღმერთი, არა? ეს ადამიანი, ღმერთკაცი აღდგა და ამაშია სიხარული, ხო? იოანე ოქროპირი ამბობს, რომ სადა არ სიკვდილო საწერტელნი შენი, ხო? აღარ არის სიკვდილი, აღარ არის ჩვენ არ მოვკვდებით.
ეს შეიძლება ცუდი ნიუსიც იყოს და კარგიც, ხო? ვისთვის როგორ ვინ რომელი გზა აირჩია, ხო? ჩვენ არ მოვკვდებით, ეს არის აღდგომის მთავარი აზრი, რომ ჩვენ არ ვიკარგებით, მაგრამ მე არ შემიძლია არ ვაღიარო, რომ ამის რწმენა არის გაცილებით რთული. გაცილებით შეუძლებელი, ვიდრე ეს იყო ჩემთვის ბავშვობაში, ხო? რომ ბავშვობაში მე მქონდა ცოტა კითხვები. კი, აგრეთვე მოციქულებისთვის იმ წარილი საფლავის წინაშე, ან იმ ქალების, რა ქვია, უცხების წინაშე, კი, პირველი რეაქცია იყო, კი, თომა მოციქულმა არ დაიჯერა, რა. აქედან ჩანს, რომ მართლაც რწმენა არის მომენტი, როდესაც მე ან უნდა დავიჯეროთ, ან არა. არის მომენტი, მართლაც რწმენა არის როგორც მომენტი, სადაც მე ვერ ხედავს, უნდა გქონდე ნდობა და ამის ნდობის გამო მე შემიძლია თქვა მერწამს, არა იმიტომ რომ ყველაფერი გასაგები და ყველაფერი ნათელი არის, კი. თუ ასე არ იქნებოდა რწმენა რას ნიშნავს? რწმენა როგორ იქნება? იქნება როგორც ჩვეულებრივი მომენტი, მაშინ მე ვიცი და არ მწამს, არა? ვიცი. სწორედ ამაშია კიდევ აი ამ წმინდა ცეცხლის თემაც, არა? რომ ჩვენ გვინდა ვიცოდეთ, რომ ის არის, ჩვენ გვინდა ვიცოდეთ, რომ ზუსტად ის არის, მაგრამ რომელიმე სხვა ღმერთი, არამედ ის, ჩვენ გვინდა ვიცოდეთ, რომ აი ხელი შევახოთ, მაგრამ ღმერთი არ იძლეოდა როგორც წესი ამ ხელი შეხების შესაძლებლობას, ერთადერთი, ვისაც მან ეს შესაძლებლობა მისცა, იყო თომა მოციქული, არა? მოდი და ჩადე ჩემს ფერდში თითი. და თომამ ეს გააკეთა, ხო? აღმდგარ ქრისტეს, რომელსაც მას არ სწამდა, ხო? მან თქვა, რომ სანამ მის ჭრილობებშიც არ ჩავყობ, არ დავიჯერებ. მას მისცა ეს შესაძლებლობა. რის მიხედვით ირჩევს ღმერთი, ვის მისცეს ამის შესაძლებლობა და ვის არა? იმიტომ რომ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც ასევე სჭირდება დარწმუნდნენ. სჭირდებათ აი ეს თითი აიღონ და ჩადონ აი ამ სიმბოლურად რომ თქვათ ჭრილობაში და გაიგონ რომ ის ნამდვილია. იმიტომ რომ თუ ქრისტე აღდგა, მაშინ ყველაფერი არის სხვაგვარად. ეს რევოლუციური ცვლილებაა, ღმერთი ან არის, ან არ არის. თუ ის არ არის, მაშინ ჩემი აზრით არ არსებობს ლოგიკა, რატომ არ არის ყველაფერი დასაშვები, გარდა ჩვენი კულტურული ნორმებისა და გარდა იმისა, რომ გვინდა რომ ვიცხოვროთ დიდხანს ბედნიერად და რაც მთავარია კეთილდღეობაში, არა? მაგრამ თუ ქრისტე არის, მაშინ ჩემი მნიშვნელობა, ჩემი აზრით, რასაკვირველი არავის ამას მაქსიმად არ ვაქცევ, ხო? არის უნდა იყოს გაცილებით სხვაგვარი. თუ ის არ არის და მე მაწამს მისი, თუ ის არ არის და მე ვცხოვრობ ისე როგორც ის, მაშინ მე დავთმე ყველაფერი, დავთმე მატერიალური კეთილდღეობა, დავთმე საკუთარი თავი, იმიტომ რომ მან თქვა, რომ მე უნდა ვიცხოვრო სხვებისთვის. ეს ძალიან დიდი რისკია. როგორ გავრისკოთ? მე რო გავრისკო, მე უნდა ვიცოდე, მე უნდა მოვკიდო ხელი მას. კი, მაგრამ მაინც როგორ ირჩევს? რწმენა რჩება ყოველთვის როგორც არჩევა, ის როგორ რისკი მომენტი არის, მომენტი არის ნიშნები, რის გამო მე შემიძლია თქვა, როდესაც მე ვამბობ, რომ ქრისტე აღდგა, ეს არ არის აბსტრაქტული ან ბუდიში სულელური რაღაცა, მე ვამბობ, რომ აქვს თავისი ნიშნები და საფუძვლები, მაგრამ მაინც ბოლო და ბოლო, როდესაც მე ვამბობ, მე მრწამს, ამ მომენტში როდესაც მე ვამბობ, არა იმიტომ, რომ 100%-იანად დარწმუნებული ვარ, მაგრამ მე 100%-იანად შემიძლია თქვა, რომ მე უკვე ვარ გზაზე ამ რწმენისკენ და ზუსტად მე ვხედავ, რომ რადგანაც მე ამ გზაზე ვარ, მე ვხედავ, რომ ჩემი ცხოვრება ნელ-ნელა მიდის წინ. შეიძლება თქვა, რომ ყველა პრობლემა არ არის მოგვარებული ზუსტად ამ რწმენის გამო, მაგრამ მე ვხედავ, რომ ამ რწმენის გარეშე ჩემი ცხოვრება აზრი კარგავს. როდესაც პირიქით ამ რწმენის დახმარებით მე ვხედავ, რომ ჩემი ცხოვრება მიდის წინ, ის რაც ჩემს გულში მაგალითად მაქვს როგორც დარდი ან როგორც თკივილი, მე ვხედავ, რომ ვიმე რომ მარტო არა ვარ. როდესაც მაგალითად სიკვდილის წინაშე ვარ, ან სიკვდილი ჩემი მეგობრები, ჩემი ნათესავების წინაშე, ან ჩემი ამ ბავშვების უძლიერესი ტანჯვის წინაშე, ან სხვადასხვა ბოროტების ნიშნების წინაშე, რა შემიძლია თქვა ასე?
თუ მე ვამბობ რომ ღმერთი არ არსებობს, მაშინ ეს ყველაფერი უკვე მოგვარებული არის. ამ პასუქი მართლა შემიძლია თქვა რომ ის ბოროტება უკვე იპოვა თავისი პასუქი უკვე მსუბუქი გახდა ან უფრო შეიძლება თქვა გაუგებარი გახდა. ვინაიდან მართლა იმ მომენტში შემიძლია თქვა რომ ვიგრძნობთ ის სიცარიელე რომელიც არის ის მეტაფიზიკური სიცარიელე რაც ზოგჯერ ადამიანში არსებობს კი თვითონ ადამიანი ზოგჯერ ეშინიათ ეს მომენტი. მაშინ და ჩვენ ვცდილობთ ამ შიშის გადალახოს, ჩვენ მოვიგონეთ მრავალი რამ, რომ გადავლახოთ ეს მარტოობის შიში, გადაგდებულობის შიში, არა, როგორც ეგზისტენციალისტები. ის цариელი სამარხე არის მეტაფიზიკური სიცარიელე, ან არის ის სიცარიელე, რომელიც ნიშნა რომ ვინმე რაღაცა გააკეთა სიახლე, რომ ვინმე გაიარა იქედან და მართლაც შეცვალა ის მოდგომარეობაში. კი, მაშინ აგრეთვე დღესაც ჩვენ შეგვიძლია რომ ვიპოვოთ და უпростоრა ვნახოთ და ვიპოვოთ ის ნიშნები, რომელიც ამოწმებენ რომ ჩვენი ისტორია და ჩემი ისტორია, რა ქვია, არ არის როგორც, მაგალითად როგორც გუში ან როგორც 100 წლის წინ. მე მჯერავს რომ ჩვენ მივიდივარ არა კატასტროფისკენ, მაგრამ ჩვენ მივიდივარ მთელი სამყაროს აღდგომისკენ. ჩვენ გჯერა რომ ველოდები ახალი ცა და ახალი მიცა, რადგან ქრისტე აღდგა და მაშინ აღდგომის არის ნიშანი, პირველი ნიშანი ამ ახალი სამყაროსთვის. თუ ქრისტე დარჩა იმ სამარხში, მართლაც და არის ხალხი რომელიც ზოგჯერ ფიქრობს რომ ჯობია რომ ქრისტეს დარჩენილი იყო იმ სამარხში. ოკეი. მაშინ რა შედეგები იქნებოდა? რა შედეგები იქნებოდა? არ ჯობია რომ აგრეთვე გონი ვრულა რომ ფიქრო რომ ეს სამარხი цариელი იყო, არა იმით რომ ვინმე წაიღო ის გვამი ან იმით რომ მოიფარა ან რაღაცა. მაშინ შეთქვა რომ ის ბოლო შანსი რაც ჩვენ გქონდა რომ ჩვენ ვიპოვოთ ჩვენ ცხოვრებისათვის მიზეზი ნამდვილი ცხოვრება, მართლა რატო ჩვენ უნდა გავაფუჭოთ ეს, უნდა გავადგოთ ასე ჩვენი ეგოისტური ან ჩვენი რა ქვია ამაკობის ან აგრეთვე ჩვენი რა ქვია გულგრილობის გამო ასეთი შანსი რაც ღმერთი გვაძლევს დღეს. რატო მე უნდა თქვა რომ ის სამარხის цариელი იმიტომ რომ ვინმე მოიფარა იქ. რატო მე უნდა დავიჯერო უფრო დასაჯერებელი არის ეს წინადადება ან ის წინადადება რომელიც ამბობს რომ მართლა იქ цариელი იმიტომ რომ ვინმე იყო და ეხლა არ არის. რომელი არის? ეს ამას ყველა თავად გადაწყვეტს, უბრალოდ ამას თავად ვერ გადაწყვეტს, როცა შეხედავს აი ამავე ქრისტეს მიმდევრებს, რომლებიც ძალიან რბილად რომ ვთქვათ, საერთოდ არ გვანან ქრისტეს. ჩვენთან მოვა აღდგომა, არა მხოლოდ ჩვენთან, სხვაგან, ხო? ეს არის რაღაც წირვაზე გამოპრანჭვის, იქ მისulis მომენტი, სოციალური ურთიერთობების დამყარების მომენტი, როცა ჩვენ რაღაცას დღესასწაულობ და ზოგჯერ არც ვიცით რას დღესასწაულობთ, არა? და მომენტში, აი ამ დღეს, როცა ქრისტე აღდგა და ნამდვილად აღდგა, რა, ამ ქრისტიანული რწმენის მიხედვით, ქრისტიანებს დაავიწყდებათ ეს ყველაფერი. დაავიწყდებათ რომ ქრისტე აღდგა, დაავიწყდებათ ქრისტე რომ აღდგა, მაგრამ არასდროს დაავიწყდებათ სად არის უახლოესი რესტორანი, იმიტომ რომ გახსნილდა მარხვა. და მათ შეუძლიათ ჭამონ ყველაფერი. სამწუხარო ზოგჯერ ასე ხდება. იქ ერთი იტალიელი მწერალი სილონი, რომელიც ასე წერდა. ქრისტიანები ზოგჯერ ჩანა როგორც ხალხი, რომელიც ელოდებიან ავტობუსი, ელოდებიან. ესე იგი ჩანს როგორც უბრალო ლოდინი. როდესაც სინამდვილეში, როდესაც ჩვენ უნდა დაველოდოთ როდესაც ჩვენ ქრისტეს მოლოდინში ვართ, სულ სხვანაირად არა როგორც ავტობუსის მოლოდინში მოვიდა, სულ სხვა, მაგრამ ზოგჯერ ასე. შესაძლოა იმიტომ, რომ ავტობუსი უფრო ჩქარა დადის. შეიძლება უფრო ჩქარა დადის, ან შეიძლება თქვა იმ მომენტში უფრო ჩვენ გჭირდება ეს ავტობუსი, მაგრამ ჩვენ დაგვპირდნენ რომ მალე მოვალთო. სახარება ასე სრულდება, ხო? ჰერ მოვალ მალე, მაგრამ გავიდა ასე 2015 აღდგომის არა
როდიდან დაიწყენ ქრისტიანები თქვა მარანათა, ესე იგი მოდი უფალო, როდიდან? არა მისი დაბადებიდან, მაგრამ მისი ადგომიდან. იმ მომენტიდან გაიგენ მართლაც რომ ის ქრისტე რომელიც აღდგა მათთან არის და მართლაც უნდა მოვიდეს როგორც წავიდა. მაშინ ჩვენი ლიტურგია, ჩვენი ზეიმი უნდა იყოს სავსე ამ მოლოდინით. თუ დაცარიელებული არის ჩვენი გული და ჩვენი ეკლესია ამ რწმენის გარეშე არის მართლაც იქ მართლა აზრი იკარგება ქრისტიანული ცხოვრებისა. ლიტურგია პირიქით უნდა დაგვეხმაროს. საეკლესიო ლიტურგია უნდა დაგვეხმარო რომ მართლაც სულ მოლოდინში მასავსე მოლოდინით ვიქოთ და რომ ქრისტეს მოსვლა რიქო როგორც ის უბრალო რა ქვია მარშრუტკა რომელიც რა ქვია გვეხმარება 10 მეტრო ან 1 საათი ან რაღაცა ქრისტე გვეხმარება არა მხოლოდ ცუდიერად მაგრამ ქრისტე გვეხმარება მთელი ცხოვრებისათვის. ამისათვის იესო ქრისტე არ მოითხოვ ჩვენგან 5 ცუდი 1 ძამი ან 1 სანთელი ან 1 ლოცა. იესო ქრისტე ითხოვ ჩვენგან ის რაც ჩვენთვის ყველაზე ძვირფასი არის. ყველაფერს, ჩემი ცხოვრება, ჩემი გული, ჩემი გონება, ჩემი აზრი. მაშინ მე არ შემიძლია მისცე ქრისტეს მხოლოდ მაგალითად ეხლა თუ მარხულოთ ასე ან ისე. მე უნდა შევსწიროთ ქრისტე, როგორ ქრისტე შესწირა ღვთისადმი, მთელი სამყაროსთვის, მთელი კაცობრიობისათვის, ჩემთვისაც წმინდა პავლეს ამბობს, რომ ჩემთვის ქრისტეს მოხდა, მაშინ მეც უნდა შევსწიროთ ჩემი ცხოვრება, მაგრამ ეს არის ყველაზე უფრო რთული მომენტი, მაგრამ შეიძლება თქვა, რომ აგრეთვე არის ყველაზე უფრო სასიხარულო მომენტი, იფიქრეთ, რომ იესო ქრისტე ასე საბედნიერო, იესო ქრისტე ასე გველაფარაკა, რომ გითხრა, რომ ადამიანი მხოლოდ თავისი ბედნიერება არ არის, როდესაც ჩაიკეთება თავის თავში, მაგრამ როდესაც ადამიანი შეუძლია რომ რა ქვია გადაიღო თავისი გული და მისცეს სხვას. მაშინ ამაზე მგონია რომ მართლაც ლაპარაკი არის რომ ღმერთი სიყვარული არის. ღმერთი სიყვარული რატომ, როგორ, როდის? ზუსტად იქ წმინდა იოანე წერს იმდენა ღმერთმა სოფელი შეიქმნა, რომ მისცა თავისი. როდესაც ლაპარაკი არის მისცაზე, ამ ზმნაზე ლაპარაკი არის არა მხოლოდ განკაცებაზე, ესე იგი რომ იესო ქრისტე დაიბადა, მაგრამ ლაპარაკი არის რომ ქრისტე ასე იცხოვრა და ასე მოხდა ადამიანისათვის. რატომ იმ სიკვდილზე ის 12 ადამიანი რომელიც როდესაც ქრისტე აცამებენ იქ არ ყოფილა და რატომ მაინც მერე ზუსტად ამ მომენტში დაინახე ამდენი სიძლიერე, ამდენი სიბრძნე, ამდენი სიახლე, რომ ეს არის უბრალო სიკვდილის, ესე იგი სიკვდილის ძალაუფლების მომენტი, მაგრამ პირიქით იქ მომენტი, როდესაც სიკვდილი დაიკარგა თავისი ძალა, იმიტომ რომ იქ არის სიყვარულის გადაცემის მომენტი. მაშინ მგონი რომ ის цариელი სამარხი, ნახეთ, რომ როდესაც ამ საპასეკო დღებში, მაგალითად ლათინური წესის მიხედვით, მაგრამ მხოლოდ ლათინური წესის მიხედვით თითქმის ყველა საეკლესიო ლიტურგიაში დიდი შაბათი არის ის შაბათი, სადაც ეკლესია დუმს. და დღეს როგორც არის საჩივრა დუმილი რწმენა სანამ მე არ ვირწმუნეთ, მე უნდა შევიდე ამ დუმილში, ამ სისკნარეში, ამ პრობლემატური სიჩუმეში. არ უნდა მეშინოდე. სამწუხაროდ დღეს ჩვენ გვეშინია. მაშინ კი სანამ ჩვენ არ ვამბობ რომ ქრისტე აღდგა, მე უნდა კონდეს გაბედული მომენტი რომ თქვა რომ ქრისტე დაიმარხა, იქ დარჩა. იქ შევიდა იქ სადაც მართლაც ადამიანი ელოდებოდა ვინმე. იქ არის ის ძალიან ლამაზი კადაგება, რა ქვია, ეპისკოპოსის, რა ქვია, სარდის ეპისკოპოსის კადაგება, რომელიც
ფიქრობს წარმოადგენენ ქრისტე, რომელიც ჯოჯოხეთში ჩადის და პირველი სიტყვა რაც ეუბნება ადამიანს და ევას არის უფალი თქვენთან არის და მათი პასუხი არის და სულისა შენისა თან. ნახეთ რა კავშირი დგება და ზუსტად მაშინ იქედან ჩანს რომ როგორ შეიძლება ლაპარაკი იმაზე სადაც იმედზე ლაპარაკი არ არის შესაძლებელია რომ ვიმე ილაპარაკო ზუსტად ამაზე თუ არ აქვს იმდენი ძლიერი მოტივები ან ძლიერი საფუძველი მაშინ არავინ არ შეუძლია რომ ილაპარაკოთ იმაზე რაც ეშინიათ თუ მართლაც არ იგრძნო რომ შეუძლია რომ დამარცხოთ ის რაც მისთვის საშინელი რაღაც არის. ამიტომ ამბობენ ხოლმე რომ ვისაც არ უგლოვია ქრისტეს ჯვარცმა მას ვერ გაუხარდება ქრისტეს აღდგომა, იმიტომ რომ რამდენიც არ უნდა ვესალმოთ აი შემდეგი კვირიდან ან ამ კვირიდან გააჩნია რომელ წელს მივეკუთვნებით ხო ქრისტიანობის რომ ქრისტე აღდგა ნამდვილად რომ ვინმე სჯეროდეს ეს ყველაფერი მთელი განცდით რომ ვინმე სჯეროდეს რომ ქრისტე აღდგა ამას არ მხოლოდ იტყო და რომ ქუჩა იყვირებდა რა რომ ქრისტე აღდგა რომ ყველას გაეგო ეს სიხარული რომ სიკვდილი დაძლეულია და რომ მათ აქვს სასიხარულო ამბავი ხო სახარება რასაც ამას ნიშნავს არა რომ ის რომ არავინ არ მოკვდება სინამდვილეში არავინ არ მოკვდება ეს შესაძლოა წყევლაც იყოს და კურთხევაც რომ არ მოვკვდებით ხო გააჩნია ვინ რა აირჩია გააჩნია ვინ აირჩია სიცოცხლე და ვინ აირჩია ის რაც არ არის სიცოცხლე რაც არ არის ღმერთი არა აღდგომა დღის ამ მოლოდინში მე თავისუფლება მივეცი რომ მელაპარაკა როგორც ქრისტიანს იმიტომ რომ მე სხვაგვარად არ შემეძლო ხო სხვაგვარად არ შემეძლო იმიტომ რომ მან თქვა რომ ვინც უარ მყოფს მე კაცთა წინაშე უარ ვყოფ მას მამის წინაშე ამიტომ მე მომიწევს თქვა რომ გავრცელებული შეხედულების მიუხედავად მე ღრმად მწამს რომ იესო ნაზარეველი ვიღაცის მიერ ებრაელ დურგლად მიჩნეული ჭეშმარიტად იყო ღვთისძე რომ ჭეშმარიტად მოკვდა და რომ ჭეშმარიტად აღდგა და ქრისტე აღდგა ჭეშმარიტად აღდგა კი ჩვენ ამით უნდა დავასრულოთ გადაცემა კი საუბარი რელიგიაზე ამით დასრულებულია ჩვენ ერთმანეთს მომავალ 4 შაბათს შევხვდებით და ჩვენ ნაკლებს ვიქადაგებთ